მამაჩემმა სახლთან ბაღში დარგო ნერგი, ვაშლის ხე. იმ სიადღეს ამ ქვეყანას მოვევლინე თურმე მე. ორივე ერთად ვიზრდებოდით. ბაღში ხე და სახლში მე. ორი ერთად მეგობრობდით. ერთად ვიყავთ. მე და ხე. ხემ ნაყოფი ნაყოფა, დავცოლშვილდი მაშინ მე ხე. ავდარს და ქარს ებრძოდა, ცხოვრებას კი ვებრძვი მე. დრო და ჟამმა თავის იქნა, გატყდა ხე და გამტყდი მეც. ხესაც კანი დაეღარა ისე როგორც სახე მე. ბაღში ჩაველ მომენატრა, მეგობრისა ნახვა მე, მაგრამ უკვეც აქცეულა. მეგობარი ჩემი ხე, გული დამწყდა. გავიფიქრე მეც მომელის იგივ დღე, რა შრიალი შემომესმა, ვინ მეძახის. ამ დროს მე გავიხედე წაქცეულ ხეს, უყლორტია ნორჩი ხე. სახლიდან კი მეძახიან, მამი პაპა გახდი შენ. ეხ განგებავ, დაილოცო შენი ძალა, შენი ზნე, რომ სიცოცხლე უდავყავი, თუმც შეგცვალ მე და ხეს. ახლა ვიცი, ახლა მჯერა, დამიჯერებ ალბათ თქვენს, რომ არასდროს წავიქცევი ბაღში ხე და სახლში მე. Created using Powtoon.